Mr. Chakir, thank you. მოგესალმებით ბატონო სელიმ, გმადლობთ რომ პასუხობთ ჩემს კითხვებს. ბოლო მიმოხილვა და შესაბამისად მიმდინარე საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამაც დაასრულებულია საქართველოსთვის. რას ნიშნავს ეს მომავლისთვის? დიახ, პროგრამა წარმატებით დასრულდა. შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ იშვიათია, როცა პროგრამა დროულად და წარმატებით სრულდება. ხელისუფლებამ უკვე გამოთქვა ინტერესი მომდევნო პროგრამის თაობაზე. უახლოეს მომავალში დაიწყება მოლაპარაკებების პროცესი. წინ მნიშვნელოვანი სამუშაო გვაქვს. უნდა შევაფასოთ ეკონომიკის პულსი, შევთანხმდეთ რეფორმის საჭიროებას და უკვე შემდგომ უნდა დავიწყოთ მოლაპარაკებები პროგრამის ცდილში. როგორ ფიქრობთ, პანდემიას ექნება გავლენა სტრუქტურული რეფორმების ნაწილზე? ნამდვილად, რადგან პანდემიამ გავლენა იქონია იმ მიზნებზეც, რაც წინა პროგრამაშიც ჰქონდა ჩადებული. გახსოვთ ალბათ, რომ პროგრამის დასაწყისში ჩვენი აქცენტები ძირითადად მეტ ფისკალურ კონსოლიდაციაზე, რეზერვების დაგროვებაზე და ამით საქართველოს ეკონომიკის მედეგობის გაზრდაზე კეთდებოდა. რასაც ჩვენ პრინციპში მივაღწიეთ კიდეც, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი შემცირდა, თუმცა პანდემიის პირობებში ფისკალური დეფიციტის გაზრდა გარდაუვალი გახდა. ამდენად, ახალ პროგრამასაც მოუწევს პანდემიის გავლენის კიდევ გათვალისწინება. ასევე მოგვიწევს შევხედოთ იმ საჭიროებებს, რაც საქართველოს გარე დაფინანსების კუთხით ექნება და ეს დიდწილად იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ განვითარდება პანდემია. პანდემიის გავლენა ექნება რეფორმების დღის წესრიგზეც. როგორც ჩვენს უკვე არსებული განცხადებებიდანაც ამოიკითხავდით, სახელმწიფო საწარმოების რეფორმა საკმაოდ მნიშვნელოვანი აქცენტი იქნება. ფიქრობთ, ეს ნამდვილად იქნება ახალი პროგრამის ერთი ქვაკუთხედი. მომავალში აუცილებელი იქნება ფისკალური დეფიციტის და ვალის შემცირება. 2023 წლისთვის საქართველოს კანონმდებლობის დეფიციტი მშპ 3% ფარგლებში უნდა იყოს. ეს კი თავის მხრივ საკმაოდ მასშტაბურ ფისკალურ კონსოლიდაციას ნიშნავს, რაც უკვე მომავალი წლიდან უნდა დაიწყოს. ეს ყველაფერიც, რა თქმა უნდა, იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რა ეტაპზე იქნება პანდემია, საქართველოს ეკონომიკა და რამდენად იქნება საჭირო ფისკალური სტიმულები. ამ გადმოსახედიდან მიმაჩნია, რომ ფისკალური დისციპლინისთვის აუცილებელ ზომებზე შეთანხმება ახალი პროგრამის მნიშვნელოვანი ნაწილი იქნება. Mr. Chakir, since you mentioned ბატონო სელიმ, რადგან სახელმწიფო საწარმოები ახსენეთ, საერთაშორისო სავალუტო ფონდი წლიდან წლამდე იმეორებს, რომ ეს საკითხი მისახედია. ხელისუფლებამაც გადადგა ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები, მაგალითად, გამოთვალა ამ ტიპის საწარმოების კვაზი ფისკალური ხარჯები. თუმცა ამის მიუხედავად, წლიდან წლამდე მაინც ვხედავთ ამ საწარმოების გაუარესებულ ფინანსურ მაჩვენებლებს. სულ ახლა ხან საქართველოს რკინიგზა მაჩვენა 164 მილიონი ლარის ზარალი გასულ წელს. რამდენად არის თქვენი რეკომენდაციების ეს ნაწილი შესრულებული? ერთი პრიორიტეტი, რაც ჩვენ ქონდა ხელისუფლებასთან ერთად ამ ნაწილში, იყო ის, რომ გამჭვირვალობის ხარისხი გაზრდილიყო. ფისკალური რისკების დოკუმენტი, რომელიც თან ერთვის სახელმწიფო ბიუჯეტს, საკმაოდ ძლიერ დოკუმენტად ჩამოყალიბდა. თუმცა ერთი ამ რისკების იდენტიფიცირება და მეორეა მათი აღმოფხვრა და ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა. ამ ნაწილში ხელისუფლებასთან ერთად შეუმუშავეთ სახელმწიფო საწარმოების განვითარების კომპლექსური სტრატეგია, მაგრამ ეს სტრატეგია მთავრობის სტრატეგია უნდა გახდეს და უნდა დაინერგოს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ არსებობს სახელმწიფო საწარმოების მართვის ახალი კომპლექსური ჩარჩო შემუშავების, მათ შორის კომერციული ამოცანების დასახვის, შედეგების მენეჯმენტის, კონკურენციასთან დაკავშირებული პრინციპების გაუმჯობესების საჭიროება. სხვა დონორებიც არიან ჩართულები. მაგალითად, თქვენ საქართველოს რკინი გზახსენეთ და თუ არ ვცდები, აზიის განვითარების ბანკი მუშაობს მასთან და მიზანია სწორედ ეფექტიანობის გაზრდა. ფაქტია, რომ ეს სახელმწიფო საწარმოები უკეთ უნდა იყვნენ მართული, უფრო ეფექტიანები უნდა გახდნენ. თუ გახსოვთ, ამ საწარმოების ევრობონდებიც არსებობს და ინვესტორების ნდობის ასამაღლებლად გარკვეული რეფორმების გატარება აუცილებელი იქნება. ევრობონდებთან მიმართებითაც დავაზუსტებ, თუ შეიძლება 1,700,000,000 ლარზე ვსაუბრობთ. შეიძლება ამას ქონდეს გავლენა სახელმწიფო ბიუჯეტზე და ასევე ქვეყნის ფისკალურ სიძლიერეზე. რამდენადაც ვიცით, დღის წესრიგშია საქართველოს რკინიგზის ევრობონდების რესტრუქტურიზება. ჩვენი აზრით ეს შესაძლებელია. ვიცით, რომ ხელისუფლება ამ თემაზე ესაუბრა ინვესტორებს და რამდენიმე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტსაც. ამ ნაწილში მე პრობლემას ვერ ვხედავ, მაგრამ ეს განთავსებები, რომ წარმატებული იყოს რეფორმების დღის წესრიგი, უნდა დაისახოს და დაინერგოს. ამდენად, ეს ორი პროცესი ერთმანეთის პარალელური პროცესი მგონია. გამოსავალი ვერ იქნება მხოლოდ რეფინანსირება, გამოსავალი იქნება რეფორმირება. მგონია, რომ ამის დრო მოვიდა და ეს აუცილებლად მოხდება ახალ პროგრამაშიც, თუ რა თქმა უნდა, მთავრობა და საერთაშორისო სავალუტო ფონდი ამ ახალ პროგრამას შეათანხმებენ. გადავიდეთ კონტექსტზე და დავიწყოთ ლარის სტაბილურობით. რა მდგომარეობაა დღეს ამ კუთხით საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასებით და რა შეიძლება გაკეთდეს შექმნილ ვითარებაში? პირველ რიგში
პერიოდში უნდა გავაცნობიეროთ, რომ საქართველომ ბოლო პერიოდში რამდენიმე მნიშვნელოვანი გარეშე შოკი განიცადა. 2019 წლის ემბარგო ფრენებზე, მოგვიანებით პანდემია, 2020 წელს და დღეს უკვე თურქეთში ლირას გაუფასურებით მიღებული გვერდითი ეფექტები და გავლენა ლარზე. ამ შოკების ნებისმიერი შერბილება ცხადია დადებით გავლენას მოახდენდა ეროვნული ვალუტის სტაბილურობაზე. მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც პოლიტიკის პასუხია. მაკროეკონომიკური დისციპლინის შენარჩუნება, ინფლაციის სამიზნისკენ სწორება, დონორების მხარდაჭერა. ფიქრობ, ეს ყველაფერი ხელშეუწყობს ლარის სტაბილურობას. კათოლიკური კურსის გარკვეული გაუფასურება ყოველთვის მოსალოდნელია, როდესაც ისეთ მასშტაბურ გარეშეობზე გვიწევს საუბარი, როგორიც COVID-19-ია. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ისევ გვჯერა, რომ ცურავი კათოლიკური კურსი შოკის შეწოვას კარგად ახდენს, ჩვენ იმასაც ვაცნობიერებთ, რომ კურსის ხშირი მერყეობა ფინანსური სტაბილურობისთვის რისკის შემცველია. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში დოლარიზაციის ხარისხი ჯერაც მაღალია. ეროვნულ ბანკს დღეს ძალიან რთული ამოცანა აქვს, რომ თან მხარი დაუჭიროს ეკონომიკას და თან ინფლაციის მაჩვენებელიც დაარეგულიროს. თან ინტერვენციებით ბაზარს უცხოური ვალუტა მიაწოდოს, თუმცა ამასთან რეზერვების ადეკვატური დონე შეინარჩუნოს. ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინება ლარს მეტი სტაბილურობისკენ უბიძგებს. რამდენიმე საინტერესო საკითხი წამოწიეთ და ყველაზე მექნება შესაბამისი კითხვა. მანამდე ლარის თემა რომ ამოვწუროთ, თურქეთი ახსენეთ და რა პროგნოზები აქვს საერთაშორისო სავალუტო ფონდს ამ ქვეყანასთან მიმართებით, ლირასთან მიმართებით და რამდენქან შენარჩუნდება ეს გავლენა ლარზე, თუ გაქვთ ეს გათვლები გაკეთებული? ძალიან ბევრი რამ არის დაკავშირებული თურქეთის ხელისუფლების მიერ გატარებულ პოლიტიკაზე. ამ დრომდე თურქეთის ცენტრალურმა ბანკმა გვანიშნა, რომ ისინი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირებაზე არ ფიქრობენ და მას უცდელად დატოვებენ, მაგრამ რა თქმა უნდა ბაზარს თავისი ეჭვები აქვს. ამდენად მთავარი იქნება, რა გადაწყვეტლებას მიიღებს ცენტრალური ბანკი და შემდეგ როგორ უპასუხებს ამ გადაწყვეტლებას უკვე ხელისუფლება. ჩვენც მოლოდინის რეჟიმში ვართ, ჩვენ არ გვაქვს პროგრამა თურქეთთან და შესაბამისად არც რეკომენდაციებს გავცემთ, მხოლოდ დაკვირვებით შემოვიფარგლებთ. Also since we're talking რადგან საქართველოს უშუალო მეზობელზე ვსაუბრობთ, არის კიდევ ერთი საინტერესო მეზობელი, ეს სომხეთია და გეტყვით რატომ არის საინტერესო. საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან მუდმივად გვესმის, რომ ცურავი კურსი საუკეთესოა შოკების გასანეიტრალებლად. თუმცა რომ შევხედოთ საქართველოს, ლარი ბოლო 5 წლის განმავლობაში 45%-ით არის გაუფასურებული დოლარის მიმართ, მაშინ როცა იგივე პერიოდში სომხეთის დრამი, რომელსაც ალბათ შეიძლება ასე ვთქვათ, სემი პეგირებული რეჟიმი აქვს არჩეული, მხოლოდ 10%-ით. ერთი შეხედვით 4-ნახევარჯერ გაუფასურება უარესი შედეგია. რას ეფუძნება საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაცია საქართველოსთან და მცურავი კურსის რეჟიმის შენარჩუნებასთან დაკავშირებით? კიდევ ერთხელ, კარგად რომ ახსნათ, მე მგონი, სასარგებლო იქნებოდა. კომენტარს არ გავაკეთებ იმაზე, რამდენად სწორი ან არ არის სწორი, რასაც სომხეთი აკეთებს, მაგრამ შემიძლია კომენტარი გავაკეთო იმაზე, რასაც აკეთებს საქართველო. მოდი, ავიღოთ უკიდურესი მაგალითი, როცა საქართველოს აქვს ფიქსირებული გაცვლითი კურსი და ეს შოკები ხდება. ამ დროს დარწმუნებული ვარ, ეროვნული ბანკი დაცლიდა თავის რეზერვებს და ამის მიუხედავად საქართველოს კიდევ უფრო მეტი სირთულე შეხვდებოდა უკვე აღდგენის გზაზე. ან სახელმწიფო ბიუჯეტი ვერ შეძლებდა ყველა დახმარების გაწევას, რაც მან ამ რთულ პერიოდში გასწია, როგორც ბიზნესისთვის, ისე საზოგადოებრივ დაების მოწყვლადი ჯგუფებისთვის. ასევე ბევრად უფრო ღრმა რეცესიას მივიღებდი. მე მესმის, რატომ ხდება ლარის გაუფასურება ღელვის საფუძველი, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ის ასევე ამცირებს შოკს ეკონომიკურ საქმიანობაში. ეროვნული ბანკი ცდილობს მიაგნოს დელიკატურ ბალანსს, ერთის მხრივ ზედმეტი ვოლატილობის თავიდან არიდებასა და მეორეს მხრივ ქვეყნის რეზერვების ადეკვატურ დონეზე შენარჩუნებას შორის. თუმცა დღეს გაურკვევლობა ისევ მაღალია. ვსაუბრობთ ახალ ვარიანტებზე, ვსაუბრობთ ახალ ტალღებზე. ვაქცინაციის ტემპი დაბალია. იმედი გვაქვს, რომ სიტუაცია გაუმჯობესდება, მაგრამ რომ არ გაუმჯობესდეს, ქვეყანას რეზერვები კიდევ უფრო მეტად დასჭირდება. ამდენად გაცვლითი კურსის დაჭერა საბოლოო ჯამში დიდი დარტყმა იქნება ქვეყნის რეზერვებზე. მესმის ღელვა, მესმის წუხილებიც, მაგრამ ალტერნატივა ბევრად უარესი შეიძლება იყოს საქართველოსთვის. დოლარიზაციის მაღალი დონე ახსენეთ. რამდენად სწორად მიგაჩნიათ დღეს ლარიზაციის პოლიტიკის შენარჩუნება, როცა ვხედავთ, როგორ უფასოვდება ლარი? მიმაჩნია, რომ ლარის კურსის ვოლატილობა უფრო მეტად არის დაკავშირებული გარეშოკებთან, ვიდრე ლარიზაციის ძალისხმევასთან. მიუხედავად იმისა, რომ პანდემიამ ეროვნული ბანკისა და ხელისუფლების ამ პოლიტიკაზეც იქონია გარკვეული გავლენა, გზელოდიან პერსპექტივაში ლარიზაცია გაზრდის ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის ეფექტიანობას. ფიქრობ, ეს ძალიან
სასარგებლო იქნება საქართველოსთვის. ამასთანავე, ისიც მიმაჩნია, რომ ხელისუფლება ხედავს დღეს, რა არის პრიორიტეტი იმისთვის, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს პანდემიას და მის გავლენას. ლარიზაცია არ არის დღევანდელი მოცემულობის პრიორიტეტი და მგონია, რომ ხელისუფლებას ასე უყურებს ამ საკითხს. ლარის გაუფასურებას დღეს სხვა გავლენაც აქვს, ფასების ზრდა. ამის საპასუხოდ მონეტარული პოლიტიკა მკაცრდება. აქ ორი კითხვა მექნება თქვენთან. პირველი, რამდენად სწორია გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნება და მეორე, რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი ლარზე. რა უფრო მნიშვნელოვანია დღეს? ლარის სტაბილურობა და დაბალი ინფლაცია, თუ თქვენს ლოგიკას რომ გავყვეთ, ბოლომდე მცურავი კურსი შოკის უკეთესი შთანთქმისთვის. ფიქრობ, ეროვნული ბანკის კონცენტრირება ინფლაციის სამიზნე მაჩვენებელზე სწორი პოლიტიკაა. ინფლაციის მიმდინარე მიზეზები ჩვენი აზრით დროებითია და თუ სიტუაცია არ გაუმჯობესდა, შესაძლოა მონეტარული პოლიტიკის კიდევ უფრო გამკაცრებას დადგეს დღის წესრიგში. ეს რთული გადაწყვეტილებებია, რადგან მეორე მხარეს ეკონომიკური ზრდის მხარდაჭერაც დგას და აქ სწორი ბალანსია საპოვნელი. თუმცა ცხადია, პრიორიტეტი უნდა მიენიჭოს ინფლაციის სამიზნე მაჩვენებლის მიღწევას და ინფლაციის მოლოდინების მართვას. ეს არის დღეს ეროვნული ბანკის მთავარი პრიორიტეტი და ჩვენს ამ მიდგომას მხარს უჭერთ. კივნეული გადაწყვეტილებები ახსენეთ და თუ შევხედავთ ახალ პროგნოზ საქართველოსთვის, 3.5%-იანი ეკონომიკური ზრდა, რა სიგნალია ეს ბიზნესისთვის, ინვესტორებისთვის, გადაწყვეტილების მიმგებებისთვის? გლობალური ეკონომიკა დღეს დიდი დეპრესიის შემდეგ ყველაზე მძიმე რეცესიის პირისპირ არის. ამას ხშირად ვიმეორებ ხოლმე, მაგრამ ასეთი კრიზისი ისტორიას ნამდვილად არ ახსოვს. მომავალში ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ მოიქცევა პანდემია. დღეს, რასაც ვაკვირდებით სამწუხაროდ, ეს არის ვაქცინაციის არათანაბარი პროგრესი. ვაქცინების ნაკლებობის პირობებში სამწუხაროდ ლოკდაუნი გარდაუვალი ზომა ხდება და ამ ლოკდაუნებს ყველა ქვეყნის ეკონომიკაზე დიდი გავლენა აქვს. კონკრეტულად საქართველოზე, რომ ვთქვათ, თუ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ლოკდაუნს მოითხოვს, 3.5%-ის პროგნოზი კიდევ შემცირდება. სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, ჩვენი პროგნოზი კიდევ ერთ ლოკდაუნს არ ითვალისწინებს. საშუალოვადაში გონია, რომ საქართველოს ეკონომიკა 5%-ზე ოდნავ მეტით გაიზრდება. ამას დაეხმარება ინფრასტრუქტურული დანახარჯები და თანდათან ამას დაეწევა ტურიზმის აღდგენაც, მაგრამ პანდემიას, რა თქმა უნდა, ექნება გარკვეული ხანგრძლივი უარყოფითი გავლენა. ეკონომიკის მთლიან გამოშვებას თუ შევხედავთ 2024 წლისთვის, დავინახავთ, რომ 11%-ით ნაკლებია იმაზე, რისი მოლოდინიც ჩვენ პანდემიამდელ პერიოდში ჰქონდა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ბევრია დამოკიდებული იმაზე, და როგორ განვითარებას მიიღებს პანდემია. სამწუხაროდ, დღეს რასაც ვაკვირდებით, შემთხვევები მზარდია, ისევ ოთხნიშნაველში გადავედით ყოველდღიური შემთხვევების რაოდენობით. როგორ უნდა მოიქცეს საქართველო, თუ კი ის რისკები მაინც მატერიალიზდება, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით, და საქართველო მაინც მიიღებს კიდევ ერთ ლოკდაუნს? რა გზად არჩება მას ეკონომიკის მხარდაჭერისთვის? უნდა გაზარდოს ვალი, თუ უნდა გაზარდოს გადასახადები, თუ რა არის აქ თქვენი რეკომენდაცია? კიდევ ერთი ლოკდაუნი ნიშნავს, რომ დღის წესრიგში აუცილებლად დადგება ოჯახების და ბიზნესების მხარდაჭერის აუცილებლობა. ამ სცენარში, ამ ჰიპოთეტურ სცენარში, პირველი რიგი ამოცანა უნდა იყოს ხარჯების პრიორიტეტიზაცია და არა გადასახადების გაზრდა. კაპიტალური ხარჯების ბიუჯეტი ბოლო 8 წლის განმავლობაში მშპ-ს დაახლოებით 8% იყო. ეს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ ასეთი სცენარის შემთხვევაში აუცილებელი იქნება კაპიტალური ხარჯების შეკვეცა და მისი მიმართვა მიზნობრივი ფულადი დახმარებებისკენ. მადლობა ამ პასუხისთვის. მეც მიმაჩნია, რომ გადასახადების ზრდა ქვეყანაში, სადაც 700,000-ზე მეტი უკიდურესად ღარიბი ადამიანია და სადაც ხედავთ, რომ უმუშევრობა ძირითადად სწორედ ფორმალურ სექტორში დასაქმებული ადამიანების ხარჯზე იზრდება, ძალიან დიდი გამოწვევა იქნებოდა და ტვირთის კიდევ უფრო მეტად ზრდა, რაც შექმნილ ვითარებაში ალბათ ყველაფერთან ერთად არასამართლიანიც იქნებოდა. დიახ, სრულად ვეთანხმებით თქვენს ამ ანალიზს და ამიტომაც მიგვაჩნია, რომ ხარჯებთან დაკავშირებით უნდა იქნეს გადაწყვეტილებები მიღებული, რადგან არც დეფიციტის გაზრდა და არც გადასახადების გაზრდა არ მიგვაჩნია ამ კუთხით ქმედით ნაბიჯებად. აქვე გადასახადების ნაწილში ადმინისტრირების გაუმჯობესების საჭიროებაზეც გკითხავთ. პერიოდულად გვესმის შემთხვევები იგივე დგგ-ს გაყალბებასთან დაკავშირებით. უახლეს სტატისტიკას ამ დრომდე ველოდებით პასუხისმგებელი უწყებებისგან. თქვენ ამჩნევთ ამ ტიპის ხვრელებს? პროგრამის ფარგლებში ჩვენ საკმაოდ დიდი დახმარება გავწიეთ ამ კუთხით და მინდა გითხრათ, რომ შედეგებით კმაყოფილები ვართ. ჩვენი პროგრამის ერთი სამიზნე დგგ-ს ავტომატური დაბრუნების სერვისის გაუმჯობესება იყო. ეს მიდგომა სწორედ ახლა ინერგება. ამ სისტემის არსებობა მნიშვნელოვანია, რადგან კერძო სექტორი მისთვის საჭირო თანხას რთულ პერიოდში იღებს. გაყალბების თემებს კარგად არ ვიცნობ, თუმცა ზოგადად კმაყოფილები ვართ იმ რეფორმებით, რაც შემოსავლების ადმინისტრირების ნაწილში გატარდა და დღეს უკვე აქვს ხელისუფლებას იმის საშუალება, რომ დგგ-ს ავტომატური დაბრუნების სისტემა
სისტემა ბოლომდე დანერგოს. ეს არ არის ადვილი მისაღწევი. ვაფასებთ ხელისუფლების ძალისხმევას. დღეს უკვე ფინანსთა მინისტრი პირადად იყო ამ რეფორმაში ჩართული და მაშინ ძალიან კარგად იმუშავა. ისიც ახსენეთ, რომ ვაქცინაციის ტემპს დღეს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. თუმცა მთავრობაც აღიარებს, რომ შედარებით გაზრდილი მოთხოვნის ფონზეც ტემპი ჯერ მაინც ძალიან დაბალია და გეგმით გათვალისწინებულს მნიშვნელოვნად ჩამორჩება. ამ ნაწილში თუ გაქვთ რაიმე ტიპის რეკომენდაცია, როგორ ფიქრობთ, სჭირდება საქართველოს უფრო აქტიური საინფორმაციო კამპანია? ეს არ არის საერთაშორისო სავალუტო ფონდის ექსპერტიზის სფერო. მისმის, თუმცა დღეს ვაქცინაცია და ეკონომიკური აღდგენა ერთმანეთთან პრაქტიკულად პირდაპირ კავშირშია. აქედან მოდის ჩემი შეკითხვაც. მეც მესმის და სრულად გეთანხმებით, რომ ვაქცინაციის გარეშე შეუძლებელი ეკონომიკის შეუქცევადი სტაბილურობის და აღდგენის მიღწევა. საქართველოში ტურიზმის სექტორს ეკონომიკაში დიდი წილი უჭირავს. ვაქცინაციის გარეშე ტურიზმის აღდგენა ძალიან რთული მისაღწევი იქნება. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და საერთაშორისო სავალუტო ფონდშიც გვინდა, რომ ვაქცინაციის ტემპი იყოს უფრო სწრაფი და მეტი ვაქცინა იყოს ქვეყანაში ხელმისაწვდომი. მაგრამ ამ სფეროში ჩვენ რეკომენდაციებს არ გავცემთ. ამას აკეთებს გაერო, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, მსოფლიო ბანკი. რაც მთავარია, საქართველო ამ პროცესში მარტო არ არის. ეს ორგანიზაციები კარგად ასრულებენ გზამკვლევის როლს და ამასთან საქართველოს ეხმარებიან ისეთი ექსპერტიზით, რაც დაკავშირებულია ვაქცინების მოზიდვასთან, ვაქცინაციის სტრატეგიის შემუშავებასთან. ტემპი სწრაფია? არა, ამას ჩვენც ვაკვირდებით, მაგრამ ეს ჩვენს ექსპერტიზას სცილდება. მაინც დიდი მადლობა, რომ ამ კონტექსტზეც გავამახვილეთ ყურადღება ამ ინტერვიუში. საბანკო სექტორზეც კი გკითხავთ, როგორ აფასებთ ამ სექტორის მდგრადობას დღეს? ნახეთ, რომ საქართველოს სამი ბანკისთვის და მათ შორის ორი სისტემური ბანკისთვის ფიჩმა რეიტინგი გააუმჯობესა. თუმცა შეიძლება თუ არა მათი რისკებიც გაიზარდოს, თუ კი დღის წესრიგში კიდევ ერთი ლოკდაუნი დადგება. საქართველოს საბანკო სისტემა ჩვენი შეფასებით მედეგია შოკების მიმართ. ამას რამდენიმე მიზეზი აქვს. ერთი, რა თქმა უნდა, ბანკების ძლიერი მენეჯმენტი და სწორი გადაწყვეტილებებია და ვფიქრობ, ბანკების ხელმძღვანელობამ მაღალი შეფასება ნამდვილად დაიმსახურა. მეორეა, რომ ეროვნული ბანკი კარგი ზედამხედველია და ეს ტანდემი დაეხმარა საფინანსო სექტორს, რომ გაეძლო ამ შოკებისთვის ისე, რომ სხვა ქვეყნებთან შედარებით კაპიტალიზების უკეთესი მაჩვენებლები შეენარჩუნებინა. ამან ბანკებს საშუალება მისცა, რომ ეკონომიკა სესხით უზრუნველყოთ და ყველა რისკის გათვალისწინებით, მათ შორისაა რესტრუქტურირებული სესხები. წელი ბანკებმა მცირე მოგებით დაასრულეს, რაც ასევე დიდი მიღწევაა პანდემიის პირობებში. რეზერვები, რომლებიც 2020 წელს ეროვნული ბანკის მოთხოვნით ბანკებმა წინასწარ დააგროვეს, ფიქრობ, საკმარისი იქნება რისკების დასაფარად. აქ, რა თქმა უნდა, კარგად უნდა დავაკვირდეთ პრობლემური სესხების მოცულობასაც, რადგან ლარის შემდგომმა მნიშვნელოვანმა გაუფასურებამ ეკონომიკური ზრდის ტემპის შენელებამ შესაძლოა ამ მიმართულებით უარყოფითი გავლენა იქონიოს. ვიგაჩნია, რომ ეროვნულმა ბანკმა ძალიან მალე არ უნდა მოახსნას პანდემიის პირობებში არსებული მარეგულირებელი ნორმები. გვესმის, რომ ბანკებს ორი წელი ექნებათ იმისთვის, რომ ისევ შეავსონ კაპიტალის ბუფერები და ამ პროცესის დაწყება დამოკიდებული იქნება მოგების მაჩვენებელზე და შეთანხმდება ფართო კონსულტაციებით ინდუსტრიასთან. მინდა თქვენს ადრე დასმულ კითხვებსაც გამოეხმაურო და კიდევ ერთხელ დავთქვა, რომ ნამდვილად რთული დროა. მაგრამ მე ასე ვხედავ, რომ თუ საქართველო მოახერხებს, რომ ამ კრიზისიდან გამოვიდეს შედარებით ჯანსაღი საფინანსო სისტემით, რეზერვების ადეკვატური მოცულობით, გაუფასურებული ლარისა და შენელებული ეკონომიკური ზრდის პირობებშიც, ეს მაინც არ იქნება ძალიან ცუდი შედეგი, თუმცა ამაზე პანდემიის დასრულებამდე საუბარი რთულია. მადლობა თქვენი დროისთვის და საინტერესო პასუხებისთვის. დიდი მადლობა, ელენა, თქვენი კითხვებისთვის და შესაძლებლობისთვის.